რას ვაკეთებ, როგორ ვაკეთებ, როგორ ფარაშო, საქართველოს ნორმალური არჩევნები ვერ ჩატარდება. რაც უფრო გაუწელავთ ამ განაცხადებს, მით უფრო უარეს შედეგი მოხდება, მით უფრო მეტი იქნება ისეთი ხელმოკლად ორგანიზებული შემთხვევები, რაც იყო მაგალითად შემთხვევაში. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჯანსაღს არჩევნები გარემო შეიძლება თანამშრომლობა. თუ გვინდა, რომ დემოკრატიული არჩევნები ჩავატაროთ ზოგადად საქართველოში. გვინდა, რომ ინციდენტები იყოს ხოლმე და არაფერი რეაგირება არ იყოს, კი ბატონო, ხა ეს სხვა სხვა ფორმატია საერთოდ, არა ნორმალური დემოკრატია, რომელზეც ხელისუფლება და უმრავლესობა საუბრობს, საუბრობს, არჩევნები უნდა ჩატარდეს ფიქსს და მიშენ და ლევანდელი ფაქტები კარგად მიუთითებს, როგორ არჩევნებს აწყდება, როგორ ჩაატარო საქართველოში.